დასვარა სტალინის სურათი საჯარო მოხელეების კაბინეტში და თქვენი აზრით რატო? დრავი, ჩემი აზრით უნდა ეკიდოს იმისთვის, ვისაც მნიშვნელოვანი იყო ეს პერიოდი და ვისაც მნიშვნელოვანი იყო სტალინი თვითონ. და რავი, ეს არის ინდივიდუალური ალბათ. ზოგს სურს და აქვს, ზოგს არ სურს და არ აქვს, რავი. ინდივიდუალურია. თქვენთვის იყო ისეთ მოღვაწე სტალინი მნიშვნელოვანი. როგორც პიროვნება იყო ძალიან უძლიერესი პიროვნება ნამდვილად, მაგრამ რო გითხათ, ჩემი იდეალი იყო, არა. დასაკებია.